დავიწყე 20 სიტყვას. ცირ ესე. არ ვიცი როგორ დავიწყო. ამაყობ. დიახ ის ასე შობილა. ბევრი სისხლი და უფლითა იგი უკდავიყოფილა. თავდაპირველად ჩვენ მეფეს აუწევი ალამი. მაშინ როდესაც ხოერებს არ ქონდათ საწერკალამი. სულ ყველას განინტერესებს როგორ იყო ამბავი. ფარნავას თურმე ერთ დღეში დაუწერი ამბანი და მე რით რა მოხდა? მე გეტყვით ყველას რაც იყო აღმოსავლით და დასავლით ორი სავალი გზა იყო. ასეთი მადლიანი ყოფილ ხარ ნეტავ როდის? წმინდა ანდრია ლოცვით ღვთისმშობლის ქვეყანათა მოდის. წმინდა ნინო კი ვაზის ჯვრით თელს ჩვენს ქვეყანას ნაძლავს მეფე მირიანს ნანა დედოფალს. მოხუც ღარით თუ ღატაკს მერე კი მეფე ვახტანგი სულით სუფთა და ახმახი და როგორც გულის თილისმა ისე იგრგვინა თბილისმა. მერე რაც მოყვა მაგას გულწრფელად გეტყვით ამას. იყო აბო და განცდები, იყო ხანცთა და ხანცთელი. აშენ და სვეტი ცხოველი და დაყვანს ცემდა ყოველი. უკან სავალი გზები მათ ჩაიხერგეს თვითონ. მეფე დავით და იმ დროს ეხლა ვიხსენებ დიდგორს. მაში როდესაც თამარი ქვეყნისთვის ბრძოლას ლამობდა, პოემით ხელში რუსთველი ვეფხის ტყაოსანს ამბობდა. იყო ცოტნე და დემეტრე ქართული გორდი თერეკლე. უფლისა იყო მოწაფე 100,000 მოწამე. თავისი შვილის ამზრდელი იყო აკაკის გამზრდელი. სიმართლით იყო ნათალი წმინდა ილია მართალი და თუ მიყვებით ამჟამს მე ვეფერები ვაჟას. ლექსების წერაიოლი ეს იყო გალაქტიონი. მუდამ იმრავლე ერო, მუდამ იხარე ბერო. მიყვარხარ მთა დამდელო შენ ჩემო საქართველო.